Mogę sam być, wypaszę na gobrebo. A YouTube jak se Sergio Storua. A Zaliana. Didihania czuń czartu Arkonia, ona trebuli salami kwelas. Czuń kwekana siganu tarebuli. Skwada skwa. Peripetie bisa da problemy bis. Szemdek. Aruć mała i damała nic, bo jest ro, radros video blogi, a radros zachli, a ragacari, magram rasizam, twegue, wita damiane, wola pers, chore, bakrzel, deba, esad gili, cani talbot, czym ope witechla. Egrec od debu, huda dois, kam zirze, lotkin srowe zachit, magram lotkin iketic, chyba, policjam de. Ეს უბანი ეკუთვნის ნაძალადევს, მის სამართიც ესე გვიწერია და ამის სამართებაც ესე არის. ძველი ნაძალადევი, ანუ როგორც მოგეხსენებათ, ჩოულამპლუაში არის ჩვენი ფოთხფეხა მეგობარი დორა. დორა ჩემთან. ეხა ჩვენ გეზი გვიჭირავს სხვაზე. რა ვიცი, აბა ძალიან კარგი ამინდია, კარგი განწყობილება გვაქვს დღეს. 8 აგვისტო არის. აი ჩეული მოვლენებიდან გავიდა 13 წელი ზუსტად და რა ვიცი, აბა ისევ და ისევ დაულაგებელია ყველა პრობლემა ჩვენს ოსტზმებთან, ჩვენს აფხაზმებთან და ცხოვრება მიედინება თავისი დინებით. ჩვენი ხელისუფლება კი ჩვენი ხასია ძიაძვითასო მეგობრებო აკეთებენ უამრავ სარეკლამოს, ემზადებიან არჩევნებისთვის. ჩვენ კი საწყალი მოსახლეობა ისევ და ისევ მოჯადოვებულ წრეში ტრიალებთ, ვერანაერ კრიტიკას ვერ უძლებს ლარის კურსი, ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს ეკონომიკის ეს ამპლიტუდები. ვარდნის თვალსაზრისით ძვინვარებს კორონა, ეს შეფუთულე პირბადით და რა ვიცი, ვიცავთ ყველანაირად ფიგიურ წესრიგს და როგორაც საიმოთ მოგახსენებთ უამრავი ისეთი ფული პროცესები მითარდება ჩვენს ქვეყანაში. ძალიან განვიცდით ამ ყველაფერს. ასაკეთებ რა ასე ხლა. Tamam. Ура, მაწანწალა ხარ შე? გვერდი ჩემთან. მოდი აქ, მოდი. გვერდი ჩემთან. დასაკეთე შენ რა? რა ზედოთ ხარ მოგდის? დამოდი. როზე. კარგა ხანია ძვირფასო მეგობრებო. არ გამომიყვანია და თავისუფლება მხოლოდ თავში ავარდნა იცის ხანდა. ეს არის ყველაზე მიუღებელი ძვირფასო მეგობრებო. ეხა არის კატეგორია ხალხი, რომელიც ესე იგი აი ესე გადაგზა ქუჩა-ქუჩა საკვების ნარჩენებს ტოვებს. მაგრამ ძალიან აი როგორაც მოგახსენეთ, მიუღებელია ესე აი ქუჩაში არ უნდა ჩამოს საკვები ძაღლმა. ეს ჩემს მინუსად ითვლება, მაგრამ ეს რადგანაც სამსახურის გამო ვერ ვაქცევ ყურადღებას. საერთოდ ეს ჯიში, ლაბრადორ რეტრივერები ყოველთვის მიდრეკილნი არიან. რამე ჭამონ რა მუდმივად. მუდმივად ესე იგი საკვების მოსურნეები არიან. შემოგერთებით შემდეგი ჩართვებით. კი მიწევს ახლა ერთ საკითხიდან მეორე გადახტომა და გადასვლა, მაგრამ ხოლოსკენ მაინც ვიწყვი, რაც სათქმელი მაქვს.
უამრავ საინტერესო ობიექტზე მინდა შევაჩეროთ თქვენი ყურადღება, ძვირფასო მეგობრებო. დორა ჩემთან. აი ხედავთ ალბათ ამ ორნამენტებს, ხა ჩვენ ვიმყოფებით გარდენი, აი აქ შეგიძლიათ ულამაზესი ყვავილებისა და უნიკალური ჯიშების ნერგები შეიძინოთ. როგორაც მოგახსენეთ, ჩვენ ვიმყოფებით, ეს არის ხუდადოვის გამზირი. ა დორა, კარგი, კაი, თავის გაჭირება ეყოფა მაგას. წამოდი ერთი სიტყვით, უნიკალური ყვავილისა და ნერგების ჯიშები, ძვირფასო მეგობრებო. და წინა ვიდეოებში ჰქონდა ჩვენ ამაზე საუბარი, ესე იგი ეს უბანი განსაკუთრებით დაიტვირთა ამ ბოლო დროს, სხვადასხვა საქმიანია ეზოებით, აი ეს კი იუღებელია მაგავის ბუნკერებთან, ესეთი ამბებია. მაგრამ არ არის კულტურული დონე ჩვენი მოსახლეობის იმ დონეზე ასული, რომ ესე იგი აი ესეთი სიტუაციები არ იყოს გადაგზა უამრავი, ესე იგი ისეთი რაღაცებია, რომ აღარ მოგეწონება ადამიანს. მაგრამ რა სიზამ შენებარე უბანია ეხა და ერთი სიტყვით ხედავთ ახალახალ შენებარე ობიექტებს და ნებისმიერი რაღაცის შეძენა შეგვიძლია აქ. დორა ჩემთან. როგორაც მოგახსენეთ, ის ადგან ახლა ვერ ვახერხებ ჩქარჩქარა გამოყვანას, ყველანაირ რეჟიმს უგულებელ ყოფს, ისევ კიდევ როგორ მიჯერებს, ამაზეც მაღლობელი ვარ. ყველანაირი რეჟიმიდან ამოვარდნილი არი და ეს იმის ბრალია, რომ ძვირფასო მეგობრებო, ჩემი შეცდომები, რომ თქვენ არ დაუშვათ, აუცილებელი არის რეჟიმი, აუცილებელია გუდმივი ყურადღება ამ ჯიშის ძაღლებისთვის. და საერთოდ ოთხფეხა მეგობრებს აუცილებელია, რომ დაუთმოთ მაქსიმალური ყურადღება. ეს გაყვანის რეჟიმია თუ კვების რეჟიმია თუ სეირნობის რეჟიმია თუ წრუთნის რეჟიმია, ყველაფერი უნდა იყოს აუცილებლად თავთავის დროს და რეგულარული ხასიათი უნდა ქონდეს აუცილებლად, ძვირფასო მეგობრებო, რომ არ გადავაწყდეთ ესეთ პრობლემებს. როგორაც მოგახსენეთ, ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ მიმართულება ავიღეთ ზღვისკენ. მე ალბათ ვიცანი, თქვენი მონამორჩილი სერგი გახლავართ, სტურუა YouTube ბლოგზე ლაბრადორ რეტრივერი დორას დამაარსებელი, ჩვენი მეგობარი დორა, აგერ ხედავთ ალბათ. ჩვეულ ამპლუაშია, მოვიძრე პირბადე შიშის კანკალით, რადგან აქეთ ეხა უკვე ტერიტორია ნაცნობია და ისეთი თემაა, რომ ზღვის მხარე არის და ცოტა ის არის იმდენად ინტენსიური არ არის ხალხის მიმოსვლა. ავიძრე პირბადე და ავიღეთ გეზი, როგორაც მოგახსენეთ, ზღვისკენ. ეს ტერიტორია, ძვირფასო მეგობრებო, თითქანვე განთქმული იყო თავისი აი ჰაერით, ნაძვებით და რა ვიცი, აბა წინა ვიდეოებში ქონდა ჩვენ საუბარი ამაზე, აქ არის აი მოწყობილი აქვთ ბიჭებს, ვისაც დრაივი უყვარს აი ამ მანქანების სატარებელი ახალ ბედამწყობლებისთვის და ბუნებას კი გავუსვით ხაზი, იდეალური ჰაერი და ბუნება არის რამდენიმე შეხა აი იქით ზემოთ ვხედავთ, ჩვენ იქით აღმოჩნდება და
განწყობა გვაქვს, რაც თავარია, დორა არის კარგ ხასიათზე, ის ყოველთვის ძირფასო მეგობრებო. ამა მყავს ხოლმე, როცა ვახერხებ მეტი წილი სულ ამ დემოებში და თავის თავად სპორტული ცხოვრება და განვითარება, როგორაც ოთხფეხა ჩვენ მეგობრებისთვის ასევე მისაღებია ჩვენთვისაც, თითოეული ადამიანისთვის საერთოდ ჯანსაღი ცხოვრება არის დღეს ყველაზე დიდად პრიორიტეტული. აი ეს ადგილი, როგორაც გითხარით, ძვირფასო მეგობრებო, არის ახალბედა მძღოლებისთვის იდეალური. მოგზანდით აქ, ამოიყვანეთ თქვენი ახლობლები, განსაკუთრებით გოგონებს, როდესაც სწავლობენ მანქანებს, მანქანის ტარებას. ამოყავთ ხოლმე თინეიჯერული ასაკიდან, რაც უფრო მალე მიეჩვევა ბავშვი ტარებას, უფრო გამოწვრთნილი და გამბრწმედილი ცხოვლები გამოდიან. შემდეგ დანარჩენს ახლა სხვაზე უშუალოდ, რომ გადავალთ უკვე ზღვის ტერიტორიაზე, იქ მოგახსენებ ძვირფასო მეგობრებო. ერთი მომენტი, აი ალბათ ხედავთ ზემოთ, აი იქ უკვე მოჩანს ჯინოს შესასვლელი. აი ეს ვებერთელა ობიექტია თავისი სპასალონებით და ყველაფრით, ძალიან ახლოს არის ჩვენთან და ნუ ქალაქში, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ვაი ღირსშესანიშნავი ობიექტი არის ერთ-ერთი, სადაც შეგიძლიათ ამოიყვანოთ ჩვენი ოჯახი და გაერთოთ გემრიელად. დორა რა იყო? აი ავტობუსი 60 ნომერი გადის აქ, შეგიძლიათ ყველანაირი თეთრი ხარჯების გარეშე მოაწყოთ კარგი ვიკენდები, შაბათ-კვირას ამოიყვანოთ ცოლშვილი და ამობრძანდეთ. დანარჩენი ახლა უკვე გავაგზავნოთ ზღვაზე. უახლოვდებით ზღვის ტერიტორიას, ძვირფასო მეგობრებო. ბიცანით ალბათ ეს იდეალური ადგილია, სადაც ზღვის ჰავა და ეს ნაძნარი და ეს სიტუაცია ძალიან მიყვარს. აქ ხშირად ვიღებ ხოლმე ფოტოებს. ეს სიტუაცია არის იდეალური, აქ ზღვის ჰავას უერთდება აი ამ წიწნარის, ნაძნარის მოტვერი და ჰავა და ძალიან აი ისეთი ადგილია, რომ მართლაც ფილტვები როიწყვიან გაშლილ მდგომარეობაში რჩება, სულ იდეალურია ძალიან. აი ვისაც ასთმური პრობლემები აწუხებს, ძვირფასო მეგობრებო, აი ეს ადგილი არის ძალიან კარგი, როგორაც მოგახსენეთ უახლოვდებით ზღვის აკვატორიას, რასაც ქვია ნაპირებს, მისადგომ ადგილებს და როგორაც კარგ ხასიათზე არის, როგორაც ხედავთ ძვირფასო მეგობრებო, იდეალური განწყობაა. Thank you.
ვერდი. Dora, rakit ha, verdiče. Verdi. Lučka, lučka. Kargi, kargi. Uratka je bit, verdi čem ta. Verdi, rakit hari, verdi. Čem ta, modi. Modi, modi, modi. Tady. Ura trebit. Akurat schedał, czy pasem na gobrebo. Co ta? Helaski devac składa się sytuacja aris eins mit Elo deva ajukwe ogorac Skłazę wart, cypę są na dobrego idealnie. Co tam Harry uberasta? Co sytuacja jest? Ja co bagłaks? Ta? Aj. Eti arapeli arunda, czy masz odpychamy dobre? Aj, ura, ta? Ta jest. Bedniery, co trzeba w techla. Hajro, gorac chedat, wypasone dobre, bo is idealura suraus. Onda dawale wam i cemu miro. Es otwliro melicy, co oni sert kilograms. A już uplacze ulia masu, to orger zime, sam dżer zime. A moi tanos, sklidan. Echa, szemdek i dawa leba. Bazlet. Ha. Edze bam idi. Widzi dor. Edze widzi. Ის თავდადებული არის ჩვენ წინა ვიდეოებში ქონდა გადაღება, მაგრამ საუბრობდით ამ თემაზე. Ეხა რაც თანდათან უფრო იზრდება, ხვეწავს ესე იგი ცურვისა და გამოტანის ტექნიკას. Შორიდან მოუვლის ხოლმე, როგორაც ესე იგი ამ ჯიშის ერთ-ერთი განთქმული თვისება არის. Labrador Retriever Newfoundlandidan, ესეგი ესენი არის თევზების, ანუ მეთევზების დამხმარე ჯიში. Იდეალურები არიან როგორც ხმასით, ასევე წყალში ცურვის ტექნიკით. Იდეალურები არიან სამაშველო გამყოლ ჯიშებად და რა ვიცი, რა ძალიან თავდადებულები და კარგები არიან. Ოჩა, ოჩა, მაგარი გოგო ხარ, მაგარი გოგო ხარ. ბეწვიც ალბათ წინა ვიდეოებში ქონდა ამ საუბარი. შიდა შრეები აქვს ძალიან ცხიმოვანი და ერთს გაიბერტყავს და თითქმის მშრალი არის. ეს არის ამ ჯიშის ზეგი ყველაზე უნიკალური თვისება. დაკვირდით მის კანს, ის ბეწვს, ესე იგი სწორი კუდი მიმართულებაში, ესე იგი მიმართულების ორიენტირის აღებაში და ცურვის დროს ესე იგი აძლევს სწორი მიმართულების აღების საშუალებას და იდეალური არის
როგორც გზამკვლევი ესე, არავითარ შემთხვევაში ის თვერთხელ არის. გამყოფი ადგილს არანაირად არ აურებს. კარგი გოგო, კარგი. ოჩახ, მომეცი? მომეცი ბოთლი? მომეცი? ოჩახ, კარგი გოგო. ამიდი. მიდი. ანუ წინა კვირაში ღამე მქონდა. მყავდა გამოყვანილი, ესე იგი, მაგრამ ინტუიციურად მაინც, ესე იგი, ხმის მიხედვით მაინც პოულობდა და მაინც ესე იგი გამოქონდა. ეს ესე იგი ახლა ჩვენ პირობითად ბოთს ვისურვით, მაგრამ ის ორიენტირებული არის ნადავლის, აი იხვზე ნადირობის დროს ნადავლი ჩამოვარდნის, ესე იგი ხმით პოულობს და თხობა თავი ქონდა მოხსნილი იმ ბოთს და ჩაიძირა ალბათ და ვერი პოვნა. ჩაიძირა ეთყობა და ჩემთან დორო, ჩემთან დაკბინა ისა და ჩაძირულზე უკვე ხა მაგდენი წყალქვეშანავი არ არის და ყვინთვის ისინი არა, აი უპოვნია აგერ მოაქვს ჩაძირულ, რა თქმა უნდა, ნადავლს ვერი ხოვნის და ოჩა, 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 მაგარი გოგო ხარ. ესე იგი, ეს YouTube-ი არის ხი არის ძვირფასო მეგობრებო, ეს თბილისის ეგრეთ წოდებული წყალსაცავი, ზღვის ტერიტორია. მე სერგი გახლავართ, სტურვა, გამოიწერეთ ეს არხი, შემოგვიერთდით, ხადეთ თქვენი კომენტარები, რა მოგწონთ ჩემი ჩართვებიდან, რა არ მოგწონთ ჩემი ჩართვებიდან და მიურთიერთოთ ესე 1000 ერთხელ გულიშჭია გავახაროთ, რომ მაინც და მაინც სულ სამსახური და სახლი ხო არ არის საქმე. კვირაში ერთხელ უნდა მოვაწყოთ გასვლის დღეები. უმჯობესია ოჯახთან ერთად, ხა ჩემების სახლში აძინებული ლავტოვე ბიჭები მუშაობენ, მაგრამ უღლე და შვილიშვილი და რძალი ხვეწე, მაგრამ აღარ გამოვყვნენ ზღვაზე. ნუ რა თქმა უნდა, დაღლილები ვართ ყველა, სამსახური, სახლი, სწავლა, ათასი რაღაცა და ელემენტარულად ადამიანი ვეღარ პოულობ სპორტისთვის და გართობისთვის თავს, მაგრამ მე რადგანაც ეხლა აი ეს პასუხისგებელი ვარ ამ ჩვენ ოთხ ფეხა მეგობარზე, არ შემიძლია რომ კვირაში ერთხელ პირნათელი არ ვიყო მასთან და კვირაში ერთხელ მაინც არ დაუთმო ერთი დღე და არ გამოვიყვანო და არ გავასეირნო და ესე არის ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ როდესაც ყიდულობ ლეკს და ვიღებთ პასუხისგებლობას მის მოვლაზე, ან უნდა იგრძნოს თავი ბედნიერად, თორემ ჩვენი სირცხვილია ის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მას პასუხისგებლები. როგორაც მოგახსენეთ, დღეისათვის სულ ეს იყო, პრინციპში სულ ეს იყო, კი არა, უამრავ რაღაცაზე მინდოდა საჭირბოროტო საკითხებზე საუბარი, მაგრამ დღეისათვის სულ ეს იყოს და აი მომავალ საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით, მომავალ ჩართვამდე, თქვენი მონამორჩილი სერგო სტურვა. სურვებს, წარმატებებს.